Ლარი კვლავ გაუფასურდა $1-ის ოფიციალური ღირებულება 3.44 მიასედი ლარი გახდა. რაც შეეხება ევროს ეროვნული ვალუტა ევროსთან მიმართებით 2.34 მიასედი თეთრით გამყარდა. შედეგად 1 ევროს ოფიციალური ღირებულება 4.15 მიასედი ლარი გახდა. შეგახსენებთ 2020 წლის განმავლობაში სებმა ლარის გაცვლითი კურსის მერყეობის შესამცირებლად ჯამში 6 სავალუტო ინტერვენცია განახორციელა და $212,900 გაყიდა. Ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით რამდენიმე კვირის წინ განცხადება გააკეთა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ, რომელმაც აღნიშნა, რომ ეს გაუფასურება თურქული ლირის მკვეთრ გაუფასურებას უკავშირდება. Ამასთან ეროვნული ბანკის პრეზიდენტის თქმით, ფუნდამენტური ეკონომიკური ფაქტორებით გამოწვეულ გაუფასურებას ეს ინტერვენციების გზით ვერ შეეწინააღმდეგება, რადგანაც ეს კონტრპროდუქტიული იქნება. Ლარის კურსის გაუფასურების თემა საქმის კურსის ეთერში დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე დავით სონგულაშვილის გამოიხმაურა მისი შეფასებით. Უნდა შეიქმნას ფისკალური და მონეტარული უწყებები დაკომპლექტებული კომისია და ფულის მართვის პროცესი უფრო გამჭვირვალე უნდა გახდეს. ეს უნდა ყოიყოს აუცილებლად პრემიერთან არსებული საკოორდინაციო საბჭო, ესე ვთქვათ, სადაც იქნებოდა წარმოდგენილი მოკლევადიანი, ეს მოკლევადიანში ამ შემთხვევაში გულისხმობ 6-თვიანი, 12-თვიანი, 18-თვიანი ფისკალური და მონეტარული პოლიტიკა, რომლის მიხედვითაც კოორდინაციის ნაწილში უკეთეს კოორდინაცია იქნებოდა და შესაბამისად ეს მისცემდა შესაძლებლობას იმ განსხვავებულ მოსაზრებებს, რომელიც ლარის კურსთან დღეს არსებობს, რომ უფრო მეტი დობა გაჩენილიყო პოლიტიკური და ფისკალური პოლიტიკის მიმართ და შესაბამისად უფრო ადვილად გამოჩნდება რა არის შესაბამისი მიზეზები. ქვეყანაში ინფიცირებულების მატების გათვალისწინებით COVID საბჭო დამატებითი ღონისძიების დაწესებაზე იმსჯელებს, როგორც ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ განაცხადა, გამკაცრებული საჯარიმო სისტემებისა და ინტენსიური მონიტორინგის მიუხედავად ვირუსის გავრცელების მაჩვენებელი მზარდია, რაც ჯანდაცვის სექტორზე ზეწოლა ზრდის. მოხდება თუ არა შეზღუდვების ჩამონათვალში საზოგადოებრივი და საქალაქთა შორისო ტრანსპორტის აკრძალვა ჯერ უცნობია. მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია აცხადებს, რომ კონკრეტული გადაწყვეტილებები მომდევნო დღეებში ვირუსის აგრესიული მატების შემთხვევაში მიიღება. საკმაოდ რთულდება, ამისათვის თქვენ იცით, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციის მხრიდან არის გამკაცრებული ღონისძიებები და ინტენსიური მონიტორინგი, ასევე გამკაცრდა დაჯარიმებები. მნიშვნელოვანი არის, რომ იქნეს ჩვენი მხრიდან შენარჩუნებული მსგავსი მიდგომა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოების აქტიური ჩართულობა, პირბადის გამოყენება, სოციალური დისტანციის დაცვა იმისათვის, რომ მოხდეს დროული შეკავება ინფექციის გავრცელების. დღესდღეობით ჩვენ გვქონდა 1790 ინფიცირება დღიური და უკვე საერთო ინფიცირებულის აქტიური შემთხვევების რაოდენობა 10000 აღემატება, რაც რა თქმა უნდა ზრდის ასევე ზეწოლას ჯანდაცვის სექტორზე. მნიშვნელოვანი არის, რომ ვიმსჯელოთ ამასთან დაკავშირებით და ხვალ პრემიერის მეთაურობით მოწვეული არის COVID საბჭო, სადაც ჩვენ განვიხილავთ იმ დამატებით რეგულაციებს და დამატებით ღონისძიებებს, რომელიც იქნება ეფექტური. საბჭომ მსჯელობს ბიზნეს გარემოში შეზღუდვების აღსრულებას, რაც უკვე დაწესებულია და რაც ძალიან მნიშვნელოვანია სოციალური ღონისძიებების რეგულირებაზე. სხვა კიდევ დამატებით შეზღუდვებზე ჯერჯერობით ესეთი დანერგვაზე საუბარი არ არის, თუმცა რა თქმა უნდა საბჭო ამაზე იმსჯელებს. ახლა მობილობის შეზღუდვა არის ჩვენთვის მთავარი ბერკეტი. აქედან გამომდინარე ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. თუ იქნება აგრესიული მატება შემთხვევების შესაძლოა, ისევ დადგეს საკითხი გარკვეული ადგილობრივი ლოკალური შეზღუდვების და ვიცით, რომ აქამდეც იყო იმ კერებში, სადაც განსაკუთრებით მაღალია შემთხვევების გავრცელება ადგილობრივი შეზღუდვები. თუმცა ესეთ ფართო მასშტაბურ ლოკდაუნზე საუბარი ამ ეტაპზე ნამდვილად არ არის. ბოლო მონაცემებით ქვეყანაში COVID საწინააღმდეგო გაცრა სულ 31000-ზე მეტ პირს აქვს გაკეთებული, რაც საქართველოს მოსახლეობის 0.8%-ია. მეჩვენებელი საკმაოდ დაბალია სამედიცინო პერსონალშიც. 41000 მუშაკიდან ამ დროისთვის ვაქცინირებული 15000-მდე სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი ყოფს. მიუხედავად ამ სტატისტიკისა, უწყება ვაქცინაციის ჯგუფების გაფართოებას არ გეგმავს. ჯგუფების გაფართოება ამ ეტაპისთვის არ იგეგმება, ვინაიდან ის ცვლილებები, რაც საბჭომ უკვე მიიღო ვაქცინაციის საბჭოს გულისხმობა, არის ისედაც დაჩქარებული და ჩვენ მივეცით უკვე ფართო მასშტაბიანად ჩვენს მოქალაქეებს ვაქცინაციის პროცესში ჩართულობის საშუალება. ეს ყველაფერი ემყარება იმას, რომ შეწოვა მიმდინარეობს სარგებლის და ზიანის, და სწორედ ის ჯგუფები, რომელიც დღესდღეობით უკვე მონაწილეობს ვაქცინაციის პროცესში, მათ მიმართ არსებული რისკები COVID-19
ინფიცირების შემთხვევაში წარმოადგენს გაცილებით უფრო მაღალ რისკს და ასევე მაღალ ზიანს მათი ჯანმრთელობისთვის და აქედან გამომდინარე ჩვენ ვთვლით რომ პირველ რიგში პრიორიტეტი უნდა შევინარჩუნოთ. როდის შემოვა ქვეყანაში ფაიზერის ვაქცინის დამატებითი დოზები ამ კითხვაზე არსებული შეთანხმების მიუხედავად ზუსტი თარიღი ჯერ ისევ უცნობია. მოლაპარაკებები გრძელდება მოდერნასთანაც გადაწყვეტილება კი ამ დროისთვის მხოლოდ 51,000 დოზა ასტრაზენეკას ვაქცინაზე არსებობს. ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ რესპუბლიკურ საავადმყოფოში პედაგოგების ვაქცინაციის პროცესზე დასწრების შემდეგ მედიასთან ვაქცინაციის კამპანია ჩიაფასა. მინისტრის მტკიცებით მათ საერთაშორისო ორგანიზაციებიდან მითითება აქვთ რომ ვაქცინაციის საინფორმაციო კამპანიამ 7 მოზომილი და თანმიმდევრული იყოს. თბილისის ზრდასრული მოსახლეობის დაახლოებით მესამედ COVID-19 გადატანილი აქვს. ამის შესახებ სოციალურ ქსელში თბილისის ინფექციური საავადმყოფოს გენერალური დირექტორი თენგიზ სერცოძე წერს. მისი განცხადებით კვლევა მარტში ჩატარდა და მასში 903 პირი თბილისის ყველა რაიონიდან მონაწილეობდა. ესენი იყვნენ ადამიანები, რომელთაც არ ჰქონდათ გადატანილი დადასტურებული COVID-19. მიღებული შედეგებით დაუიანგარიშა თბილისის მთელ მოსახლეობაზე. კვლევის შედეგებმა გვიჩვენა, რომ თბილისის ზრდასრული მოსახლეობა შეადგენს 859,000 პირს. მათგან ოფიციალური მონაცემებით ლაბორატორიულად დადასტურებული COVID-19 2021 წლის 10 მარტისთვის გადატანილი ჰქონდა 100,641 ადამიანს, განაცხადა თენგიზ სერცოძე. თავდაცვის უწყება განუბაჟებელ ტექნიკას იყენებს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიშიდან ირკვევა, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ქვეყნის ბიუჯეტის მიმართ 34.7 მილიონი ლარის საგადასახადო დავალიანება აქვს, რაც უწყების მიერ გადაუხდელ საბაჟო გადასახადს წარმოადგენს. დოკუმენტების თანახმად სამინისტროს საკუთრებაში განუბაჟებელი მარაგებია და ბიუჯეტის მიმართ დავალიანება არაერთი წლის განმავლობაში დაგროვდა. სამინისტროს აპარატის 2019 წლის ბოლოს არსებული კრედიტორული დავალიანებების ნაშთი შეადგენს 57,887 ლარს, საიდანაც დაახლოებით 60%, ანუ 35 მილიონამდე ლარი წარმოადგენს საქონლის განბაჟების შედეგად ბიუჯეტის წინაშე არსებულ დავალიანებას, ნათქვამია ანგარიში. როგორც დოკუმენტიდან ირკვევა, განუბაჟებელი ტექნიკა სხვადასხვა კატეგორიისაა, მათ შორისაა ძრავები და სხვა. ამასთანავე აუდიტის ანგარიში საუბარია იმაზე, რომ სამინისტროში განუბაჟებელი პროდუქციის სწორად აღრიცხვა არ ხდება. ასევე აუდიტის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტიდან ირკვევა, რომ უწყების დაქვემდებარებაში არსებული სახელმწიფო კომპანია დელტას მიერ ჯართის ჩაბარების სქემა კითხვის ნიშნებს აჩენს. ანგარიშიდან ირკვევა, რომ კომპანია უტილიზირებულ ჯარს არ აღრიცხავს. ასევე არ არის დადგენილი შესაბამისი პროცედურები, რომელთა დაცვითაც სამხედრო ქონების ჯარში ჩაბარების პროცესი უნდა წარიმართოს. დოკუმენტის თანახმად გაყიდული ჯართის სქემაში არსებული დარღვევები თავად დელტაში და აუდიტის დეპარტამენტმა შესასწავლად სამართალდამცავ ორგანოებს გადაუგზავნა. აუდიტის შედეგად გამოვლინდა შემდეგი სახის ნაკლოვანებები. გადმოცემული მატერიალური ფასეულობები მიიღება რაოდენობრივად ან წონით და არ ხდება მათი აღრიცხვა შემდგომი რეალიზაციის მიზნით მიღებულ საქონლად. ჯართის მიღების დროს გარკვეულ შემთხვევებში არ ფორმდება მიღება ჩაბარების აქტები. უტილიზებული ჯართი არ აღირიცხება. არ არის ჩამოყალიბებული ჯართის მიღებისა და შემდგომი რეალიზაციის სპეციფიური პროცედურები. შესაბამისად, ვერ დავრწმუნდით დელტას მიერ ჯართის რეალიზაციიდან მიღებული შემოსავლების სისრულესა და სიზუსტეს. აღნიშნული თავის მხრივ წარმოშობს ქონების დანაკარგების და არამიზნობრივი გამოყენების რისკებს. ნასიფ ჰასანოვის საქართველოს წინააღმდეგ საერთაშორისო საარბიტრაჟო ტრიბუნალმა კავკასოს ონლაინის ახალი მმართველების სასარგებლოდ პროცედურული ბრძანება გამოსცა. საინვესტიციო დავების მოგვარების საერთაშორისო ცენტრის გადაწყვეტილებით 12 მაისამდე, ვიდრე საქმეზე შემდგომი მოსმენა არ გაიმართება კავკასოს ონლაინში დანიშნულ სპეცმართველს, ხელფეხი ფაქტობრივად შეკრული აქვს. ტრიბუნალი საქართველოს ავალდებულებს, რომ საქართველოს კომუნიკაციების კომისია არ შეაჩერებს კავკასოს ონლაინის საქმიანობის ავტორიზაციას. კავკასოს ონლაინის მართველობით ორგანოებს მიეცეთ საქმიანობის სპეციალური მმართველის ნებართვის გარეშე განხორციელების უფლება. ასეთია საერთაშორისო ტრიბუნალის პასუხი საქართველოს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომელმაც სულ რამდენიმე დღის წინ კავკასოს ონლაინში სპეციალური მმართველი აღადგინა. საარბიტრაჟო სასამართლომ სრულად გაიზიარა ნექსოლ ჰოლდინგის არგუმენტები და ჩათვალა, რომ კავკასოს ონლაინში მათი ინვესტიციის დასაცავად საჭიროა სპეციალური მმართველი არ ჩაერიოს კომპანიის მართვის პროცესში. საერთაშორისო დავაში საქართველოს სახელმწიფოს იუსტიციის სამინისტრო წარმოადგენს, თუმცა დღეს უწყება ამ პასუხით შემოიფარგლება. არბიტრაჟში მიმდინარე პროცესი ნასიფ ჰასანოვის საქართველოს წინააღმდეგ საწყის პოზიციების გაცვლის ეტაპზეა. შეფასებები ნაადრევია.
Процедурული ბრძანება, რომელიც მსოფლიო ბანკთან არსებულმა საარბიტრაჟო სასამართლომ მიიღო საბოლოო გადაწყვეტილება არ არის. კავკასიის ონლაინის ახალმფლობელებსა და ქართულ მხარეს შორის არსებულ დავაზე არსებითი განხილვა 12 მაისს დაიწყება. საქართველოს საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრის გენერალური მდივანი განმარტავს, რომ პროცედურული ბრძანება დავის შინაარსზე გავლენას არ ახდენს. და ის დავის დაწყებამდე, ასე ვთქვათ, თამაშის წესების განსაზღვრელია. როდესაც გამოდის ხოლმე პროცესულად დადგენილების შესახებ დადგენილებები, ამაზე წინასწარ მხარეებს აქვთ უკვე გაცხადებული თავის პოზიციები და ნება არის ხოლმე გამოხატული. ზოგ შემთხვევაში მიზნობრიობის ღონისძიებებთან დაკავშირებით შეიძლება მან გამოთეს სარეკომენდაციო ხასიათის დადგენილება, იმიტომ რომ ზუსტად შეიძლება რეკომენდაციები გაიცეს. ასე არის პირდაპირ მითითებული თვითონ XCB-ის საარბიტრაჟო წესებში. მაგრამ სხვა შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგალითად შეიძლება პირდაპირ ან ჯვარედინ დაკითხვის შესახებ, მოწმეების დაკითხვის შესახებ, ეს იყოს დავალდებულო და არბიტრმა აი ამ პროცედურული დადგენილებით დადგენილი ეს მოწმეების დაკითხვის წესი დავალდებულო ჩატარდეს. კავკასიის ონლაინში სპეციალური მმართველი 2020 წლის ოქტომბერში დაინიშნა, რაც კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელმა ნექსო ჰოლდინგმა, როგორც საერთაშორისო საარბიტრაჟო ტრიბუნალში, ასევე ქართულ სასამართლოში გაასაჩივრა. 1 მარტს სააპელაციო სასამართლომ გადაწყვიტა სპეცმმართველისთვის უფლებამოსილება შეეჩერებინა, თუმცა ეს განჩინება გაასაჩივრა კომუნიკაციების კომისიამ და სასამართლომ სპეციალურ მმართველს უფლებამოსილება აღუდგინა. სპეციალური მმართველი კავკასიის ონლაინში მას შემდეგ დაინიშნა, რაც კომპანიის წილები აზერბაიჯანულ ჰოლდინგზე გასვლის და კომუნიკაციების კომისია ტრანზაქციას უკანონოს უწოდებს და წილების საწყით გომარეობაში დაბრუნება სპეციალური მმართველის მეშვეობით ცდილობს. 2021 წლის მარტში საქართველოში მოქმედი 15 კომერციული ბანკის მთლიანი მოგება 66 მილიონ 300 000 ლარი იყო. 2021 წლის პირველ კვარტალში კი ქართული ბანკების მოგებამ 412 მილიონი ლარი შეადგინა. 2020 წელთან შედარებით ბანკების მომგებიანობა რადიკალურად არის გაუმჯობესებული, რადგანაც 2020 წლის პირველ კვარტალში ბანკებს მოგების ნაცვლად 757 მილიონი ლარი ზარალი ჰქონდათ, რაც მათ მიერ წესხების შესაძლო დანაკარგებში 1.1 მილიარდი ლარის დარეზერვებამ განაპირობა. შეიძლება ბანკების სხვა შემოსავლებს საკომისიების ჯამი წლიურ ჭრილში 85%-ით არის გაზრდილი და 37.6 მილიონ ლარს შეადგენს. საკონვერსიო ოპერაციებიდან კი ბანკებმა 28 მილიონი ლარის მოგება მიიღეს. 2021 წლის მარტში ბანკებმა 300 მილიონ 300 000 ლარის ხარჯები გასწიეს. კომუნიკაციების კომისია მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით ახალი რეგულაციები მიიღო. ახალი რეგლამენტით მომხმარებელს არჩევანი სრული თავისუფლება ენიჭება თავად გადაწყვიტოს, ვისგან შეიძენს სატელეკომუნიკაციო მოწყობილობას მისთვის ხელსაყრელი საფასური და პირობებით, რაზეც კომპანია უარს ვერ განაცხადებს. გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც ობიექტური მიზეზების გამო შეუძლებელია მოწყობილობის ქსელში ჩართვა. ამასთან, ახალი რეგლამენტის მიხედვით დეტალურად განისაზღვრა, თუ რა ინფორმაცია უნდა მიაწოდოს კომპანიამ აბონენტს მომსახურების ტარიფთან დაკავშირებით, რათა მომხმარებელმა ზუსტად იცოდნენ, რისთვის ერიცხებათ საფასური, ანუ თქვენი თანხმობის გარეშე ახალ ფასიან სერვისებს და პაკეტებს ვეღარ ჩაგირთავენ. კომპანიებს ასევე ეკისრებათ ვალდებულება მომსახურების პირობის ცვლილების შესახებ მომხმარებელს 10 სამუშაო დღის ნაცვლად ერთი თვით ადრე მიაწოდონ ინფორმაცია, რის შედეგადაც აბონენტებს ექნებათ საკმარისი დრო, თუ შეცვლილი პირობები არ იქნება მისთვის მისაღები, შეიცვალოს პროვაიდერი. ახალი რეგულაციებით მომხმარებელს ასევე ენიჭება უფლება, რომ კომპანიასთან დადებული ხელშეკრულების მოქმედების ვადის მიუხედავად მისთვის სასურველ დროს მოითხოვოს ხელშეკრულების შეწყვეტა, მაგალითად მაშინ, თუ მომსახურებით უკმაყოფილოა. კიდევ ერთი პრობლემური საკითხი, რომელსაც ახალი რეგლამენტი გადაჭრის მომხმარებლების თანხმობის გარეშე დამატებითი სერვისების გააქტიურებას ეხება. ბოლო პერიოდში აღნიშნული სერვისის თანხმობის გარეშე გააქტიურებას აბონენტების სერიოზული პროტესტი მოჰყვა. ცვლილების შედეგად ვერცერთი კომპანია აბონენტს ახალფასიან პაკეტს მისი მიმართვის გარეშე ვერ გაუაქტიურებს. 2021 წლის პირველ კვარტალში საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტი 93%-ით გაიზარდა და 1.53 მილიარდი კილოვატ-საათი შეადგინა. ამის შესახებ ესკოს მიერ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ირკვევა. ენერგობალანსის თანახმად 2021 წლის პირველ სამთვეში საქართველოში მოხმარებული ელექტროენერგიის 41% იმპორტირებული იყო. იმპორტის ასეთი ზრდა ინგურჰესის სარეაბილიტაციო გაჩერებამ განაპირობა. სადგურმა ელექტროენერგიის გამომუშავება მიმდინარე წლის მაისიდან უნდა აღადგინოს.
როგორც სტატისტიკიდან ირკვევა, საქართველომ მიმდინარე წელს ყველაზე მეტი ელექტროენერგია რუსეთიდან მიიღო, რაც 863 მილიონ კილოვატ შეადგენდა, აქედან 750 მილიონ კილოვატ-საათი აფხაზეთის მომარაგებისთვის მიიმართა. აზერბაიჯანიდან დენის იმპორტი 463 მილიონი კილოვატ-საათი იყო, თურქეთიდან იმპორტი კი 111 მილიონი კილოვატ-საათი. რაც შეეხება ელექტროენერგიის მოხმარებას, ის 3.3%-ით გაიზარდა და 3.47 მილიარდი კილოვატ-საათი შეადგინა. საქართველოს მთავრობისა და ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილებით კორონავირუსის გავრცელების პრევენციული ღონისძიებებისა და ავტოიმპორტიორების ხელშეწყობის მიზნით 2019 წლის 1 ოქტომბრიდან 2020 წლის 1 მაისამდე საქართველოს ტერიტორიაზე შემოყვანის სატრანსპორტო საშუალებების მფლობელებს გამბაჟებისა და კიდევ ერთხელ 2021 წლის 1 ივნისამდე გაუხანგრძლივდათ. მოქალაქეებს, რომლებსაც აღნიშნულ პერიოდში ყავთ შემოყვანილი მანქანები და არ გაუვლიათ საბაჟო პროცედურები, მომსახურების სააგენტო მოუწოდებს რიგისა და საჯარიმო სანქციების თავიდან აცილების მიზნით დროულად მიმართონ სააგენტო სტრუქტურულ ერთეულებს და 31 მაისის ჩათვლით განახორციელონ საბაჟო პროცედურები. აღდგომის დღესასწაულის მოახლოებასთან დაკავშირებით სურსათის ეროვნული სააგენტო საცხობებისა და საკონდიტროების კონტროლს ააქტიურებს. როგორც საქმის კურსს სააგენტოში განუცხადეს, ინსპექტირების ჯგუფები ობიექტებს მთელი ქვეყნის მასშტაბით ამოწმებენ. მიმდინარე წელს კი 568 სახელმწიფო კონტროლი განხორციელდა. სხვადასხვა დარგოვისთვის დაჯარიმდა 63 ობიექტი, მათ შორის კრიტიკული შეუსაბამობების გამო საწარმოო პროცესი შეუჩერდა 20 ბიზნეს ოპერატორს. შემოწმებისას ძირითადად გამოვლინდა სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების დარღვევა, გამწოვი სისტემების გაუმართაობა და ბიზნეს ოპერატორის რეგისტრაციის არ ქონა, აცხადებენ სურსათის ეროვნულ სააგენტოში. საქართველოდან 45500 კილოგრამი ხალხი უკან გააბრუნეს. ამის შესახებ საქმის კურს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურში განუცხადეს. მათი განმარტებით 45500 კილოგრამი ხალხი დატვირთული ორი ავტოსატრანსპორტო საშუალება სარფის გავლით თურქეთის რესპუბლიკიდან შემოვიდა და საქონლის კონტროლის პროცედურების განხორციელებისას გამოვლინდა, რომ აღნიშნული ტვირთი არ შეესაბამებოდა მცენარეთა სიჯანსაღის მოთხოვნებს. ამასთან, როგორც შემოსავლების სამსახურში განმარტავენ, ტვირთი უკან ექსპორტიორ ქვეყანაში გააბრუნეს. 2021 წლის პირველ კვარტალში საქართველოდან ხახვის ექსპორტი გაიზარდა, იმპორტი კი შემცირდა. კერძოდ საქსტატის მონაცემებით 2021 წლის სამთოში ქვეყანამ 5488 ტონა ხახვი იყიდა, რაც 37%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. შარშან სამთოში საქართველოში 9031 ტონა ხახვი შემოვიდა, ჯამში 5,688,000 დოლარის ღირებულების. ყველაზე მეტი ხახვი საქართველომ თურქეთიდან, რუსეთიდან და უკრაინიდან იყიდა. რაც შეეხება ექსპორტ, საქართველომ ხახვი მხოლოდ ორ ქვეყანაში გაყიდა, ესაა სომხეთი და რუსეთი. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში საქართველოდან სხვადასხვა პროდუქტის ექსპორტი 5.2%-ით გაიზარდა და 820 მილიონ 600,000 დოლარი შეადგინა. ოფიციალური მონაცემების მიხედვით ექსპორტირებულ უმსხვილეს საქონელს შორის მერვე ადგილს ხილი და სხვა კაკალი იკავებს. ამ პროდუქტების ექსპორტის ზრდა მიმდინარე წლის დასაწყისში სხვა საქონელთან შედარებით ყველაზე მოცულობით იყო და საქართველომ ხილის რეალიზაციით იანვარ-მარტში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 112.8%-ით მეტი შემოსავალი მიიღო. ამ პერიოდში მსოფლიოს 30-მდე ქვეყანაში 84.572 დოლარის ღირებულების 4411 ტონა თხილი გავიდა. უნდა აღნიშნოს ისიც, რომ საექსპორტო ქვეყნების რაოდენობა 21-დან 29-მდე გაიზარდა. ცხეთის მუნიციპალიტეტში საგურამოში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სასათბურე მეურნეობა KNG Hospitality გაიხსნა. სასათბურე მეურნეობა 2000 კვადრატულ მეტრ ფართობზია განთავსებული და წლიურად აქ 10 ტონა მარწყვის წარმოებაა შესაძლებელი. პროდუქციის რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე მაგემეს ბრენდით ხორციელდება. სასათბურე მეურნეობაში ჯამურად 350,000 ლარის ინვესტიცია ჩაიდო, მათ შორის 50,000 ლარი სახელმწიფო გრანტია, ხოლო 150,000 ლარი შეღავათიანი აგროკრედიტი. BMG-ს მაგემეს ერთ-ერთი დამფუძნებელი ყოფილი ბანკირი ქედი დოლიძე უყვება, რომ ბიზნესის წამოწყების გადაწყვეტილება პარტნიორთან თან ერთად ივლისში მიიღო. როგორც ის ამბობს, მარცხში ნიტრატების შემცველობა სტანდარტულზე 2.5-ჯერ დაბალია და ამ ეტაპზე მაგემეს წარმოებული მარწყვი ონლაინ 15 ლარად იყიდება. უახლოეს მომავალში საქართველოში კამპას წარმოებული ცივი ჩაი გამოჩნდება. როგორც საწარმოს დამფუძნებელმა სანდრო ბუაძემ BMG-ს განუცხადა, 6-მდე დასახელების ცივი ჩაი შუშის ბოთლებში გაიყიდება. მისი განმარტებით, ცივი ჩაის რეალიზაცია როგორც ქართულ ბაზარზე, ისე სხვადასხვა ქვეყანაში მოხდება. ამასთან, კომპანიის მენეჯმენტის ინფორმაციით, ამაში კომპანიამ დაახლოებით 500,000 დოლარის ინვესტიცია განახორციელა. შეგახსენებთ, ამ ეტაპზე შუშის ბოთლებში ჩამოსხმული ნატურალური წვენები ჩინურ და რუსულ ბაზარზე გადის, თუმცა კომპანია სხვა ბაზრების ათვისებასაც გეგმავს.
ტრადიციული ქილის მატვნის წარმოებელი კომპანია სანდუა ეგზოტიკური რძის პროდუქტების წარმოებისთვის ინვესტორს ეძებს. საჭირო ინვესტიცია კი 9 მილიონი ლარია. როგორც საქმის კურსთან სანდუოს დამფუძნებელი საბა სახვაძე აღნიშნავს, ეგზოტიკური რძის პროდუქტებისადმი ქართველი მომხმარებელი საკმაოდ დიდ ინტერესს იჩენს. ამიტომ ბრენდი ეძებს ინვესტორს, რომლის დახმარებითაც სანდუა იდეის განხორციელება შეძლებს. შეგახსენებთ, სანდუა ორი სახეობის მაწონს 550 მილიგრამიან თიხის ქილებში აწარმოებდა, მაგრამ ამ ეტაპზე წარმოება დროებით გაჩერებულია. ბრენდი სანდუა შექმნა დაახლოებით წელიწად-ნახევრის წინ და ამ დროის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ მაღალი ინტერესი დავინახეთ ეგზოტიკური რძის პროდუქტების მიმართ ქართველი მომხმარებისგან. სამწუხაროდ, არსებული ეპიდვითარებიდან გამომდინარე და იმცირე ინვესტიციიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ ამ იდეაში დავაბანდეთ, ასე ვთქვათ, არ აღმოჩნდა საკმარისი არსებული მოთხოვნილებებისთვის სრულად გაგვეცა პასუხი და შესაბამისად ვეძებთ ინვესტორს, რომელიც ზად იქნება ხარში ამოგვიდგეს და ჩვენთან ერთად შეძლოს როგორც ადგილობრივ ბაზარზე ოპერირება, ისე საზღვარგარეთ ბაზარზე ოპერირება. ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა და კონტროლის ცენტრი მოქალაქეებს ურჩევს პანდემიის პერიოდში ქვეყნების 80%-ში მოგზაურობისგან თავი შეიკავონ. ცენტრის განცხადებით, COVID-19-ის დაინფიცირების მაჩვენებელი მოგზაურებში განსაკუთრებით მაღალია. იმ ქვეყნების რაოდენობა, სადაც მოგზაურობაზე ჯერჯერობით რეკომენდაცია არ გაიცემა, 34-ია. იმ ფონზე, როცა პანდემია მსოფლიო მასშტაბით 3 მილიონზე მეტი ადამიანი იმსხვერპლოს და აქედან 9000-ზე მეტი ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეა, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ქვეყნებს მოუწოდებს COVID-19-ის ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინების გამოყენება შეძლების დაგვარად გაზარდონ. რაც შეეხება იმ ქვეყნებს, სადაც ამ დროისათვის ვირუსი ყველაზე ნაკლებად გავრცელებული, ასეთი ძალიან ცოტაა რისკის ყველაზე დაბალი დონე მაკაუში, ტაივანსა და ახალ ზელანდიაში ვლინდება. WhatsApp-ის მომხმარებლები, რომლებიც აპლიკაციის განახლებულ ვერსიას არ გამოიყენებენ, 15 მაისიდან მესენჯერის შეზღუდული ფუნქციებით ისარგებლებენ. ამის შესახებ ინფორმაცია WhatsApp-ის ოფიციალურ ვებგვერდზე ვრცელდება. შეგახსენებთ, გავსი კატეგორიის მომხმარებლებს, რომლებიც WhatsApp-ის განახლებული ვერსიით არ ისარგებლებენ, ინფორმაციის გაგზავნისა და წაკითხვის ფუნქცია შეეზღუდება და მხოლოდ ზარებისა და შეტყობინების მიღება შეძლებენ. WhatsApp-ის ოფიციალურ გვერდზე წერია, რომ კომპანია მზად არის დაეხმაროს ყველა მომხმარებელს ახალი ვერსიის, როგორც ჩამოტვირთვა განახლებაში, ასევე მის წაშლაში.